Mini ფეხბურთში ტურნირი ვლადიმერ გუცაევის თასზე ტარდება. Მეორე საჯარო სკოლის სეზონს ხელოვნურ საფარიან მოედანზე ერთმანეთს ორგანიზაციების მიერ წარდგენილი გუნდები უპირისპირდებიან. ტურნირს სპორტული საზოგადოება შევარდენი ატარებს. Sport საზოგადოება შევარდენი სპორტი ყველასათვის ატარებს მორი კალენდარულ ტურნირს ორგანიზაციებს შორის, რომელიც ემსახურება ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. Ეს ყველას მიზანი არის. Დღესდღეობით მონაწილეობს რადიოლ გურცაევის სახელობის თასზე ნავსადგურის გუნდი, ბარველი, სოკარი, ფოთის რკინიგზა და სოფმარი. Გუშინ ჩატარდა ორიგი ტურნირი, სადაც გაიმარჯვა ბარველის ნაკრებმა გუნდმა. Sportulis საზოგადოება შევარდენის თავმჯდომარის განცხადებით დაჯილდოების ცერემონიალი საზეიმო ვითარებაში გაიმართება. Საპრიზო ადგილზე გასულებს ფასიანი საჩუქრები, დიპლომები და მედლები გადაეცემათ.